ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტების დარბევიდან 9 წელი გავიდა 2007 წლის 8 ნოემბერს სტუდენტები საპროტესტო აქციის მოწყობას გეგმავდნენ, თუმცა სტუდენტებს პეცრაზმი მანიფესტაციის დაწყებამდე სასტიკად გაუსწორდა. ჩემი კოლეგა თამილა ზოიძე შეეცადა გაიხსენებია რა მოხდა 9 წლის წინ უნივერსიტეტის ეზოში. იგი მაშინ სტუდენტი იყო და მოვლენების ეპიცენტრში აღმოჩნდა. Тили сати саатия. Университетში ახლა სასწავლო პროცესი მიმდინარეობს. სტუდენტების ნაწილი ლექციას ესწრება, ნაწილი კი ეზოში თავის გადარჩენას ცდილობს. სპეცრაზმელები უკვე ეზოში არიან. აქ განსაკუთრებული სისასტიკით უსწორდებიან ყველას: გოგოებს, ბიჭებს, ლექტორ-მასწავლებლებს. იღბენები განსაკუთრებული სისასტიკით სტუდენტებს ამ ადგილას გაუსწორდნენ. სწორედ აქ იყო ახალგაზრდების დიდი მასა შეკრებილი, ვინაიდან ისინი ცდილობდნენ თავი გადაერჩინათ და აუდიტორიებს შეეფარებინათ. იღბენები არც ამას დაუკავებია. ისინი სტუდენტებს აუდიტორიებში შეხვდნენ, ცხელსადენი გაზიც გაუშვეს და ხელკეტებით სასტიკად გაუსწორდნენ. უნივერსიტეტში შეჭრამდე სპეცრაზმი უმაღლესი სასწავლებლის მიმდებარე ტერიტორიაზე შეკრებილ საზღვაო აკადემიის სტუდენტებს გაუსწორდა. მასთან ერთად იმყოფებოდა აკადემიის მაშინდელი რექტორიც. ნადიმ ვარშანიძე სასტიკი ანგარიშსწორების დეტალებს იხსენებს. რამდენიმე შეარაღებული ხელკეტებით, ასე ვთქვათ, შავრაზმელები, მე ასე უწოდებდი მაშინაც და ეხლაც მათ, რომლებიც შემოვარდნენ და სრულიად არაფრისთვის, რომლებიც აქ ვიდეგით და დაგვერიან, მათ შორის ასე ვთქვათ, ამ ჩვენს სტუდენტებს თავისთავად და სტუდენტებს მე ვყვიროდი რომ გაიქეცით და ყველა გაიფანდეთ, მე რატომღაც ვერ მოახერხე გაქცევა, რატომ არ ვიცი ამას ვერ გეტყვით. გაიქცენეს ჩვენი სტუდენტები, გაიფანტნენ, ყველა მიმოიფანტა და ჩვენც მასობაში გავყევი მე სტუდენტებს, რამოდენიმე ესე ვთქვათ შემოლაწუნება, შემოგვილაწუნეს ერთ სიტყვით მათი გაგებით, ამ ეგრეთ წოდებული ხელკეტებით და შემდეგ უკვე შეიჭრენ უნივერსიტეტის ეზოში. იმ დღეს, როცა უნივერსიტეტში სპეცრაზმი შეიჭრა სტუდენტების 7 ნოემბერს თბილისში მშვიდობიანი მანიფესტაციისა და ტელეკომპანია იმედის დარბევის ფაქტის გასაპროტესტებლად კრიბებოდნენ. აქცია 12 საათზე იყო დაგეგმილი. არც სტუდენტებმა და არც ლექტორ-მასწავლებლების ნაწილმა იცოდა, რომ საქართველოსი საგანგებო მდგომარეობა მოქმედებდა, რადგან ამ რეჟიმზე ქვეყანა ღამის პირველ საათზე გადავიდა. სტუდენტების დარბევის მიზეზად მაშინ სწორედ ეს გარემოება დასახელდა. ბათუმში შეიკრიბა მასშტაბური აქცია უპრეცედენტო თავისი რიცხოვნობით, სადაც მონაწილეობდა სტუდენტები და ისინი აპროტესტებდნენ სწორედ იმ პროცესებს, პოლიტიკურ სამხედრო პროცესებს, რასაც დედაქალაქში ჰქონდა ადგილი ხელისუფლების მხრიდან. დარბევის ოპერაცია საჭარის შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარი სამმართველოს მაშინდელი უფროსი დავით ბედია ხელმძღვანელობდა. 9 წლის შემდეგ შემკვეთებიც და შემსრულებლებიც კვლავ დაუსჯელები არიან. საქმე დღემდე გამოუძიებელია. ინფორმაციები, რაც შეიძლება უნივერსიტეტის მხრიდან ესაა, როგორც ვთქვათ, ვიდეო მასალა, ასევე ფოტო მასალა, ზეპირი ინტერვიუები, ეს უკვე მიწოდებულია და მე რამდენადაც მაქვს უკანასკნელი დღეების ინფორმაცია, აი სადღაც ეს გამოკვლევა, სადღაც ფინალურ საფეხურს უახლოვდება. საქმის დროული სამართლებრივი შეფასების აუცილებლობაზე საუბრობს საჭერაში სახალხო დამცველის წარმომადგენელიც. ძალიან მნიშვნელოვანია გამოძიებამ თქვას კონკრეტულად რასთან ქონდა საქმე ამ შემთხვევაში, იყო თუ არა სავარაუდო უფლებამოსილების გადამეტება პოლიციელების მხრიდან და თუ არა ესეც უნდა ითქვას. რა ხდება საქმესთან დაკავშირებით, რა ეტაპზეა გამოძიება? პროკურატურაში კომენტარი არ გაკეთდა.